მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტზე შეხვალთ მარჯვენა საკუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ account-ზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა საკუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი განახებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, ჩემ შემთხვევაში არის Melfly Hopey. და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, ჩემ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობი confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემი სახელია Melfly Hopey. დღეს შემოგთავაზებთ Roblox-ის ახალ ვიდეოს TDM-თან დაკავშირებით Counterblocks-ში და იმით ვიქნებ, რომ მოგეწონებათ ეს ვიდეო, ნუ ახლა რატო TDM-ი, ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა. იმიტომ რომ მე ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია Counterblocks-ში და უნდა გავიხსენოთ, TDM-ი არის ძალიან კარგი საშუალება თამაშის გასახსენებლად. უია ყველა ერთმანეთს ესურს, სულ ახლა გამახსენდაც მაო. ხო და შესაძლოა ჩვენც არავის არ დავინდობთ. უბრალოდ აქ უი. აქ. მეცადე ანუ რეალურად აქ ის ფაქტი რო ვთქვათ ეს აუ გადაო ბიჭო ანუ უყურეთ ახლა რა აი უყურე რა იარაღი ვერ ავიღეთო მენა ვერა ხედავთ თქვენ აი დაინახავ ხო პირდაპირ რა უყურე ამას უყურე ბიჭო რა უნდა თე აი ყველა მხრიდან კაცი აი ძალიან პატარა რუკა არის რა და მოკლედ გადავწერ TDM-ი გვეთამაშეთ ამ ბევრი თქო და სასტავრო რატიო გადაიღეო Counter Blocks-ია და ნუ გადავიღო ნუ ეხა გასახსენებელია მე სტანდარტულ მატჩებსაც შემოგთავაზებ დიასინა მაგრამ ყოველდღე თქვენგან რა გვინდა აქტიურობა რა სასტავრო აქტიურობა გვინდა ყველა ვარიანტში რომ Counter Blocks-ის ვიდეოები გაგრძელდეს არხზე პლუს თქვენს გადააზიარეთ ვიდეო რომ მოიხოდოს და არხსაც დაეხმაროთ განვითარებაში და ლაიქებიც რო იყოს შესაბამისი რა კარგი, ახლა აქ რა ხდება? აქეთკენ არავინაც არ არის. ოო, ამას უკვე ავენი გაზომულია, აკურატ ემა. კარგ დროს ტენი რატის აღონ? 65. კაი, აქ გაკაჩო შეიძლება, მაგრამ აი უყურე. აი ეს აი მე როგორ წვაგდები უკნიდან, აი ძალიან არასწორულად და ახლა მესამადგენი. TDM-ი მთლიანი ეგ არის რა. უკნიდან ადგები და კლავ. ბიჭო, ძალიან ბევრ ქულას ვიღებ, მე თვითონ. ნახე, უკან კაცი იყო, წინ ესური უკან კაცია. აი, რაც სუდი რაღაცაა, დო. ნახე რა, წინ ესური ეგ გვერდზე კაცია, რატო? აი, რატო? აი, რატოა ესეთი პატარა რუკა? აი, ანუ ვაფშე რატო ირთვება აქ TDM-ი? ნახე, ბიჭო, აი, საიდან გამარტყა ეხა? ის სადაა? ეხო დაატეხო თითები, სადაა? სოდხრში გიჟოში. ნახე რა, უყურე, თავი არ მქონდა გაყופილი ეგრევე კისერი გამაცალა. აი ქენ თამაშის ფიზიკას რა ვუთხარი და დასმიცავან. გიჟები არიანტო. გადაგრევენ სასტავ. იმენანო გადაგრევენ, უყურე, ნახე, ნახე, ყველგან კაცია, ბიჭო. ყველგან კაცია სასტავ. უყურე. უყურე. ერთი მოუკალი კიდე. აჰა, ეხა მე მოკლა უკნიდან, ეხა სხვა მომკლა უკნიდან. რატო, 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 ნახე, აი რატო მისვრი? აი ნახე, ეხა ზემოდან, აი ეხა მე მივადგები უკნიდან. ახლა მე მოვკალე ორი კაცი. ახლა უკვე მომადგებიან უყურეთ. აი ვიცოდი რომ უკვე მომადგებოდნენ და აი მაინც მოვკვდი. იმიტომ რომ ვერ მოასარი. აჰა, გავატარე. აჰა, საღონ. ალადეც. ამას რაღაც ააკეთყობა. არ ვიცი რა, ნუ. რა ჩალიჩო წამდგენ არ მაქვს. ყველგან ჩტებიან როშები ბიჭო. ყველგან არიან. ბავშვი ყველგან არიან. ის პირველად გელოსანი რაღაცა მინახე რა. ბიჭო, თიმი მინდა როშო ცვალ, მაგრამ მე შეიძლება ქულები დამაკლოს? არა. ზე ახლა მოდით, აბა. ნახე რა, ბიჭო, იცი სიცოცხლეს არ გაცდიან, გაიგე? სიცოცხლეს არ გაცდიან, ბიჭო.
ახე უკრიდან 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 შეხედე შეხედე აუყურე რა ნოუსკოპი გამაწარდო აჰა ბიზე მოდით ჩემი კაი თუ ქულები არ დაუხვეტო ეგერ განახებს მოდით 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 ბიზე მოდით ხო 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 გინდოდათ ჰა სადახარ ბიზე მოდით რავა ეხა მოგდით ყველანი ბიჭო რა ის ქულებია და მენა ჩემი არის ხობი მოდით ახლა მოდით სადა ხარ საიტან მომკლა აუ ორი მხრიდან იყო საგულ მაგარი თამაშია მალადეც კაცი როლი სპაუნდება ერთი სამი წამი არ უნდა აცადოთ ბიჭო რა პონტია ხო ნახე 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 აი ჯერ არ გავჩენილო აი ამას რა უნდა ჩემი ადგილი რატო გაქვთ ბიჭო დაუშვით ახლა ჰა მიდით ნახე რა ერთს მოკლა მე გვერდიდან აი ნახე ეხა ის უკნიდან მოკლავს თუ არც კლავს დაჟე რა ვიცი მიდი მანდი კემპერე ძმა მალადე ძმა მალადე ძმა ოჩა მოდით კიდე მოდით მალადე ძმა მოდით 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 რა გინდათ ა სადახართ ა მოდით მოდით ბიჭო ნუ იმალებით ნახე რა ნახე რა ნახე რა ну миссис Рин ага моди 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 ვერ გავარტყიტო გავწოცხლდი ნუ ბიჭო სამი კაცი მესროდა ე მოდით, სადა ხართ ძმებო? მანამდე მიალაიქეთ ასე და უეჭველზე უეჭველი რა. ნახეთ რა. კემპერში კობენო, ეი იტყვიან. აი კემპერი კი არა, ესე უნდა ითამაშო აქ. ყველა მხრიდან კაცი მოდის ძმა და. ხედავთ. მასტერ კლასი, რა გავიხსენე იმენა? იასნა, ბიჭო, იასნა. ну сейчас беру лапаракес გამოვკვდი მოვკვდი რა დამაკლა იქ ვითარ ნუ სიკვდილს არ მოვკვდი ეხ დაახარჯე ხა ტენისის ტიპი საერთოდ მასროდა ავე იქ ვერ გამოვსება ну რა ზია გომეთ გინ გამოვსოს გინდა რა მაგრამ მაინც კლავ კომანდას არა აიც ახლა აიც ახლა კაცი გაიჩიტა არა ტიპი 2 საათი მიმიზნებდა ძმა, მე სანამ ამას კლავდი, ის უკვე უნდა მიმიზნებდა მალადე ძმა. აი, 763-იო, მეწევა აი.
ბიჭო, აქა ჩვენებს რო ჩნდებიან და მე სხვაგან მიდიანე. რატომ ესება ეს ადგილი? ბევრ ყველაფერს ერთად აკონტროლებ ფაქტობრივად რა. მოგვერდა. აი აქ ეთქენს ნებისმიერ აქ შეიძლება გაჩდნენ. ან აქ, ან აქ, ან აქ იმენა ცენტრში. ან აქ ეთქენ. და აი ყურე ჩნდება თუ არა ეგრევე უკლავ. და მაგარია, ანუ ახლა ბიჭო, რა დავამუღამე? ანუ ანუ მაუსი შევაჩვია ხარ, რავი, თუ გაინტერესებთ. ნუ მეტი არაფერი ვაფშე. ძერმა პროფესიონალიზმმა გაიხსენა მაგის მე და თავიდან ცოტა ვერ ვთამაშობ, მაგრამ ეგ არაფერი. კი, შენ გადატენვას მოასწრებ. ნუ ეს საიდან მისვლა წარმოგდგინა არ მაგ, მაგრამ დაინახეთ საიდან. საღოლძმა, წაღენ შენ არ მომკალი? ახი გვერდიდან რა. არა ბიჭო, 967-იო ე. გადაობ. ჩავატარეთ დედას ფიცავარ ბიჭო. ვინმე მართქოს რომ რაღაცა ცუდად ვითამაშე და ბიჭო, აი ტედემი მაგრასტორებს counter block-ში პირველზე გავედი და სისასტიკეს ქონდა ადგილი და აი ლეგენდარული comeback-ი ზმაო. ამიტომ უეჭველ და ლაიკეთ ეს ვიდეო, გამოიწვიეთ არხი და შევხვდებით ჩვენ შემდეგ ვიდეოში. აბა, წარმატებები.